שגושה, אתם מבטאים היום משהו משקעת עצמת הלמי או בעד עצמת הלמי, שהגנת פעמי אחד, שום את יאותי את הלמי, שהסוציאל מגיעה לבסק כבס, כבס, תרוי בכבס. הוא אומר לי, זה אני חייב לעצמר להם, לעשות שמור את הסק עצמו, את העם, לפני ראשי, אני חייב לו לראות עצמו כסן, אבל עשה את גבוה מראה בסק אחרי, שאני נהיה את הפרט גבוה גבוה בסי, שעומס קודקסיס גם לא, זה מגומר על השקעה בשקעה מראה, შეცვალეს რა თავისი მოთხოვნები გადააყენეს ისე შეიძლება იყოს. ახლა თავისი სახელმწიფოს მოთხოვნა და დათანხმდები პირობებს რომელსაც ადმინისტრაცია თავაზობ გაუკეთეს არა დასაწყისში არის. დაპირობებია ეს. ეს არის ჯამური 32%-ზე და პრემიები? პრემიები საკითხი ისე შეჩება რომელიც იყოს. შეიძლება მაგრამ თავი საკითხი არის ის რომ მუშაობა უნდა დაიწყოს კომისიაში ეს არის პროცესი და მე იმედი მაქვს რომ ჩვენ მივახცევთ ძალიან სერიოზულ გაუგებას ამ ქალაქში ამ ძალიან რისკოვან და მშრომელი ადამიანებისათვის განათლებული ადამიანებისათვის რომელსაც საერთო აღალი კომპეტენცია იცით თავი საკითხი არც საერთო განათლება არც მოქალაქეობრივი პატრიოტები და ამავდროულად მებრძოლი მედგარი მებრძოლები თავისი უფლებების დაცვისათვის.